შოთის წიგნზე რატო დავიწყეთ? იქ აქვს ასეთი მაგარი რაღაც დაწერილი, რომ იცით რომელია ჩემთვის ყველაზე ძვირფასი მაიკა ბრედასთან პირველი მატჩის შემდეგ მე დააჩიმ რომ გავცვალეთ. დღემდე არ გამირეცხავს, მინდა ზუსტად ისეთი იყოს, როგორიც მომცა და მისი სუნი ასდიოდეს. თქვენ თუ გაქვთ რამე ეგეთი მაიკა? მე შოთის მაიკა მაქვს. ზუსტად ეგ მინდოდა რომ გიქო. ხო არა, სხვათა შორის მაქვს რამოდენიმე მაიკა იაშკასთან გაცვლილი მაქვს, იაშვილთან, კობისთანაც მაქვს, ვისაც ვითამაშე ხა რა, მაშინ გერმანიაში ვთამაშობდით, ხა რო გითხრა რომ უცხოელებთანაც მაქვს გაცვლილი ხა ინგლისის ნაკრებთან. მაქვს ეგენი ბევრი იმის ამის ხა სახელმწიფო მნიშვნელობით ვფიქრობ რომ ამას რაღაცა სხვა დატვირთვა ქონდა ჩვენ ეგ თამაში პირველად ვითამაშეთ ერთმანეთის წინააღმდეგ და განსაკუთრებული შეგრძნებები იყო რა, იმიტომ რომ თან თამაშობ, თან იმას უყურებ, იმას რომ ბურთი აქვს, იმაზეც ნერვი ულობ, შენ გინდა რომ შენც ის თამაში იყო, ცოტა დამნეულები ვიყავით, იმიტომ რომ მე რო ბურთი მქონდა, ის გულშემატკივრობდა, რომ მე არ დამეკარგა და კარგი რამე გამეკეთებინა და იმას რო ბურთი მქონდა, იმას და ნუ ეხა იმას უპირატესობა ქონდა, რომ აიაქვს თამაშობდა და ჩემზე კარგი გუნდი იყო და მოგების შანსი მეტი ქონდა, სხვათა შორის 4 თამაშიდან 3 არა, 2 ფრე და 2 წავაგე რა. შოთი გიგებთ. ხო და ერთ ბოლო თამაში 1-1-ზე შევიდა. მე კარე მოატყუა ბრედაში და გოლი უნდა შეეგდო და არ შეაგდო. გააჩერა და მე იქვე მიცა კარგ პოზიციაზე მყოფ თავის გუნდეს, მაგრამ მიცა ცოტა უხეშად, ესე ცოტა ძლიერად, რომ იმას ერთი შეხებით ვერ დაერთხა კარგში. ვითომ გამოუვიდა რომ მიცა царил ადვილად შესაგდებში, მაგრამ ცოტა ძლიერი მიცა, ნუ წესდა უნდა მიეცა და იმან ვერ შეაგდო რა. ამას მარტო მე მივხვდი რომ არ უნდა შეგვიძლია. რა მაგარი ისტორია.